გამარჯობათ. თქვენ უყურებთ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ვიდეო ინსტრუქციას. ამ ვიდეოში გაჩვენებ თუ როგორ გამოიყენოთ Google ეფექტურად. Google-ს მოხმარების რამდენიმე მარტივი წესი აქვს. წესი ნომერი 1. გამოიყენეთ მარტივი ენა და ნუ მიაქცევთ ყურადღებას მარტელწერის შეცდომებს. Google-ი მათ თვითონ გაასწორებს. დავიწყოთ მარტივი მაგალითებით. გამოვიყენოთ Google როგორც ლექსიკონი. ამისთვის საჭიროა დაწეროთ define ორ წერტილი და სიტყვა რომლის მნიშვნელობაც გაინტერესებთ. მაგალითად furious. აქ Google სიტყვის განმარტებას გვთავაზობს. თუ თქვენ ეძებ დოკუმენტს, მასალას, კვლევას, რომელიც PDF ფორმატშია გამოყენებული, დაწერეთ file type ორ წერტილი PDF და შემდეგ საძიებო სიტყვა. მაგალითად მოვზევნოთ მასალები, რომელიც გამოქვეყნებულია PDF ფორმატში და ეძღვნება კავკასიაში ჰაერის დაბინძურებას. ციების შედეგებში ვხედავთ რამდენიმე მასალას, რომელიც ამ თემას ეძღვნება და ყველა PDF ფორმატშია გამოქვეყნებული. ახლა მოვზევნოთ news-ი, ანუ ახალი ამბავი. თქვა გვაინტერესებს უახლესი ამბები ყირიმის რეფერენდუმზე. წერთ ყირიმის რეფერენდუმი და კატეგორიაში ვუთითებთ news. შედეგად ვხედავთ ამ თემაზე გამოქვეყნებულ რამდენიმე მასალას. ზოგჯერ შეიძლება თქვენ ეძებდეთ მასალას, რომელიც კონკრეტულად ქართულ დომენზეა გამოქვეყნებული. ამისთვის დაწერეთ site:\ge და თქვენი საძიებო სიტყვა, მაგალითად საპატრიარქო. Google გვიჩვენებს ყველა იმ ქართულ დომეინს, სადაც თქვენი საძიებო სიტყვაა ნახსენები. იგივე მეთოდით შეიძლება თქვენთვის საჭირო ინფორმაცია მოძებნოთ სამთავრობო ვებგვერდებზე. ამისთვის წერთ site:\.gov.ge და საძიებო სიტყვას, მაგალითად ID ბარათები. ამ შემთხვევაში ვხედავთ საქართველოს მთავრობის ვებგვერდების ჩამონათვალს, სადაც ნახსენებია ID ბარათები. Google-ში მასალის მოძებნა შესაძლებელია ავტორის მითითებით. ამისთვის წერთ author:\ და ავტორის გვარს, მაგალითად ზაქარია. მასალის პოვნა შესაძლებელია თუ თქვენ იცით თუნდაც ერთი სიტყვა მის სათაურში, მაგალითად ამერიკა. ამისთვის წერთ in title:\America. ციების შედეგად ჩვენ ვხედავთ რამდენიმე მასალას ფარიდ ზაქარიას ავტორობით, სადაც სათაურში ნახსენებია სიტყვა ამერიკა. Google-ში ასევე შეგვიძლია ვიპოვოთ წიგნები მათი სახელის ან ავტორის მითითებით. მაგალითად დავწეროთ გია დვალი და კატეგორიაში მივუთითოთ წიგნები. ციების შედეგად ჩვენ ვხედავთ წიგნს, რომლის თანაავტორიც არის გია დვალი. გარდა წიგნებისა Google-ში შეგვიძლია მოვიძიოთ სამეცნიერო და აკადემიური ნაშრომები. ამისთვის წერთ scholar:\google.com. აქ უკვე ვუთითებ ჩვენთვის საინტერესო სიტყვების კომბინაციას, მაგალითად საბჭოთა კავშირი და დემოკრატია. შედეგად ჩვენ ვხედავთ გრძელ ჩამონათვალს იმ მასალებისა, რომლებიც ეძღვნება საბჭოთა კავშირს და დემოკრატიას. გვერდით მითითებულია ფორმატი, რომელშიც მასალაა გამოქვეყნებული. ამ მასალების დახარისხება ჩვენ მათი გამოქვეყნების თარიღის მიხედვითაც შეგვიძლია. Google-ის გამოყენებით ჩვენ შეგვიძლია ვიპოვოთ საგაზეთო მასალები, რომელიც კონკრეტულ თემას ეძღვნება. მაგალითად შევეცადოთ ვიპოვოთ სტატიები, რომელიც გამოქვეყნდა Net Gazette-ზე 2009-2010 წლებში და ეძღვნება ტელევიზიას. ამისთვის წერთ site:\netgazette.ge. ამ ნიშნის შემდეგ წერთ მონათესავე სიტყვას, ჩვენ შემთხვევაში მედია. შემდეგ ბრჭყალებში წერთ ტელევიზიას, რადგანაც გვაინტერესებს მასალები, რომლებიც ეძღვნება კონკრეტულად ტელევიზიას. არ გვაინტერესებს პრესა, მინუს ნიშნის შემდეგ წერთ პრესას. შემდეგ ვუთითებთ პერიოდს 2009:\2010. შედეგად ჩვენ ვხედავთ იმ სტატიების ჩამონათვალს, რომელიც ეხება ტელევიზიას, მედიას და გამოქვეყნდა 2009-2010 წლებში.
ზოგჯერ Google-ის გამოყენება შეიძლება მაშინაც კი, თუ თქვენთვის სასურველ ინფორმაციას კონკრეტულ ვებგვერდზე ვერ პოულობთ, არა დაიცით, რომ ის იქ უნდა იყოს განთავსებული. მსგავსი მაგალითი შეიძლება იყოს ვებგვერდი declaration.gov.ge. დაწერეთ საიტ declaration.gov.ge და ადამიანის სახელი და გვარი. მაგალითად, ბიძინა ივანიშვილი. და ვაჭერთ საციებო ნიშანს. შედეგად ჩვენ ვხედავთ ამ ვებგვერდზე გამოქვეყნებულ ორ სხვადასხვა დეკლარაციას, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა შეავსო. ასევე Google-ის მეშვეობით ჩვენ შეგვიძლია გადავამოწმოთ ჩვენთვის სასურველმა ადამიანმა შესწირა თუ არა თანხა საარჩევნოდ რომელიმე პოლიტიკურ პარტიას. ამისთვის წერთ საიტ sao.ge. ეს არის სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ვებგვერდი და შემდეგ ჩვენთვის საინტერესო ადამიანის სახელი და გვარი. მაგალითად, პაატა კურტანიძე. შეპესე ავერსი ფარმას ერთ-ერთი მფლობელი. ვაჭერთ პირველივე შედეგს და ვხედავთ ნაციონალური მოძრაობის შემომწირველთა სიას. როგორც ხედავთ, პაატა კურტანიძემ ნაციონალურ მოძრაობას 60,000 ლარი შესწირა. Google-ის გამოყენება მაშინაც შეგვიძლია, როცა რაიმე ადგმდებარეობის დადგენა გვჭირდება. ამისთვის წერთ Maps, შემდეგ გადავდივარ Google-ის რუკაზე. საძიებო ველში შეგვიძლია მივუთითოთ ჩვენთვის საინტერესო მისამართი. მაგალითად, დავწეროთ რუსთაველის 26 თბილისი საქართველო. Google რუკის რამდენიმე ვარიანტს გვთავაზობს. ერთი, სადაც ქუჩებია აღნიშნული. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ, რომელია რუსთაველის პარალელური ქუჩა. Google-ის მეშვეობით ჩვენ შეგვიძლია ჩვენთვის საინტერესო ადგილს სატელიტიდან შევხედოთ. Google-ის ეს ფუნქცია განსაკუთრებით საინტერესო შეიძლება იყოს საგამოძიებო ჟურნალისტიკაში, როდესაც გვაინტერესებს გადავამოწმოთ კონკრეტულ მისამართზე ნამდვილად მდებარეობს თუ არა ესა თუ ის ორგანიზაცია. მაგალითად, ნახოთ რუსთაველის 26-ში რა ორგანიზაციაა განთავსებული. ჩვენ ხედავთ, რომ რუსთაველის 26-ში მითითებულია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ოფისი. ახლა შეგვიძლია პირიქით წადოთ. გადავამოწმოთ სად არის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ოფისი. ამისთვის წერთ Transparency International Georgia. ჩვენ ხედავთ, რომ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მისამართად მითითებულია შოთა რუსთაველის გამზირი 26 თბილისი საქართველო. აქვე მითითებულია სამუშაო საათები და ტელეფონის ნომერი. Google Maps-ის ამ ფუნქციით სრულდება ვიდეო, რომელიც Google-ის ეფექტურად გამოყენებას ეძღვნება. ჩვენი ვიდეო ინსტრუქციები იხილეთ შემდეგ ბმულებზე: transparency.ge/videokursebi ან transparency.ge/en/videokursis.